როდესაც კი დაიწყო ეს პრობლემა, სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლები იყვნენ ადგილზე 24 საათიან რეჟიმში. ჩემი თხოვნით, როგორც გეთი სიხელაშვილი, ასევე საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები, დიპლომატიური კორპუსი, რომელიც დღეს ადგილზე იყო ჩასული და ყველამ თავის თვალით დაინახა სამწუხაროდ კიდევ ერთხელ როგორ აგრძელებს რუსეთი ჩვენი ტერიტორიების ოკუპაციას, გრძელდება სამწუხაროდ ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის პროცესი და დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ის მოქალაქეები, რომლებიც ცხოვრობენ ამ ტერიტორიაზე, სწორედ მათ აღმოუჩინოთ დახმარება და მინდა დავარწმუნო თითეული თქვენთაგანი და საქართველოს მოქალაქეები, რომ ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ გვერდში ამოუდგეთ ამ ხალხს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. ოკუპაცია და ეგრეთ წოდებული ბორდერიზაცია არის ძალიან მტკივნეული პროცესი. Thank you.